ადვოკატები მთელი ქვეყნის მასშტაბით გაფიცვასა და შიმშილობას დაიწყებენ. საქართველოს ადვოკატთა ასოციაციის ხელმძღვანელის ზაზა ხატიაშვილის თქმით, გაფიცვის მიზეზი ის არის, რომ ადვოკატებს არ აქვთ საშუალება სასამართლოს შუამდგომლობით მიმართონ და ჩხრეკისა და ამოღების უფლება გამოიყენონ. როგორც ხატიაშვილი ამბობს, პარლამენტმა ცვლილება პირველ მოსმენაზე დაამტკიცა, თუმცა ხატიაშვილისათვის უცნობი მიზეზით მეორე მოსმენაზე გააუქმა. დღეს ყველა მოქალაქე არის დაუცველი, თუ ადვოკატს არ აქვს ელემენტარული უფლებები. Თუ ადვოკატს არ შეუძლია გამოითხოს ინფორმაცია, რომელიც მისთვის საჭიროა და რომელიც ადასტურებს, რომ მისი კლიენტი უდანაშაულოა, ამ ქვეყანას დემოკრატიულ განვითარება არ უწერია. ლეიბორისტული პარტიის მდივანმა გიორგი გუგავამ ვანო მერაბიშვილის დაკავებაზე ისაუბრა. მისი თქმით, მიუხედავად იმისა, რომ მერაბიშვილს ბრალი არაერთ საქმეში მიუძღვის, მისი დაკავება წინასაარჩევნოდ მძიმე სოციალური მდგომარეობიდან მოსახლეობის ყურადღების გადატანას ემსახურება. როგორც გუგავა აცხადებს, საპრეზიდენტო არჩევნებში გაერთიანებულ ოპოზიციას ქართული ოცნების კანდიდატის დამარცხება შეუძლია. შეცდომას არ გავიმეორებთ, რაც მოხდა 2008 წელს და იქნება ნამდვილი ერთიანობა ოპოზიციაში, დარწმუნებული ვარ, შემოდგომის არჩევნებზე შესაძლებელია ოცნების დამარცხება და შესაძლებელია ამ არჩევნების მოგება. როლანდ ახალაია უარყოფს ბეჭდური მედიით გავრცელებულ ინფორმაციას იმის შესახებ, რომ ის ვანო მერაბიშვილს დაკავებამდე შეხვდა. ახალაიას თქმით, ინფორმაცია სიმართლეს არ შეესაბამება, თუმცა ყოფილ პრემიერთან მას ადრე რამდენიმე შეხვედრა ჰქონდა. როლანდ ახალაიას თქმით, უახლოეს მომავალში ჟურნალისტების ყველა შეკითხვას პასუხი გაეცემა. ოკუპირებული ტერიტორიის მოსაზღვრე ქართულ სოფელ დიცში რუსმა ოკუპანტებმა ეგრეთ წოდებული პირობითი საზღვარი რამდენიმე ასეული მეტრით გადმოწიეს. სამუშაოები სპეციალური ტექნიკით დიცთან დილიდან მიმდინარეობს. რუსი მესაზღვრეები ეგრეთ წოდებულ საზღვარს ბოძებით და მავთულ ხართებით ამაგრებენ. ადგილობრივი მოსახლეობა ამბობს, რომ ეგრეთ წოდებული საზღვრის მეორე მხარეს სოფლის სასაფლაოს ნაწილი მოყვა და იმ შემთხვევაში, თუ რუსი სამხედროები ეგრეთ წოდებული საზღვრის დაფიქსირებას განაგრძობენ, შესაძლოა მან რამდენიმე მოსახლის საცხოვრებელი სახლის ეზოზე გაიაროს. ხობამდე სასაფლაოს დაველაპარაკე უთხარი, რატო ღობავთ, ჩვენი ხელმძღვანელი ვინ არის გამოიძახეთ და დაგველაპარაკეთ, ჩვენ უბნის მოსახლეობა მივედა. მერე შენ პირდნენ, რომ ისო კი ბატონო, სასაფლაოს დაგიტოვთ, მაგრამ რო გადმოვიდნენ ერთი 100 მეტრი და ის GPRS გაყვნენ, შემოვიდნენ ჩვენ ეზოებში, ჩვენ ბაღებში და მერე გითხეს, არაო, საზღვარი ასიაო და თქვენი სახლები და თქვენი ბაღები ყვებაო ჩვენს ტერიტორიაზე, სამხრეთ ოსეთისო ეგრეთ წოდებული. როგორც ჩანს, რუსულ მხარეს საერთოდ არ აინტერესებს ქართულ მხარესთან ურთიერთობის დალაგება, ანუ კიდევ ერთ შემთხვევაში ეს არის კვლავ ჩვენი უფლებების დარღვევის ხარჯზე, კვლავ გრძელდება გატაცებები, ტერიტორიების მითვისება და დროა ქართულმა მხარემ გამოიყენოს ყველა ბერკეტი, საერთაშორისო ბერკეტი იმისათვის, რომ ეს სიტუაცია იქნას აღმოფხვრილი.